საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუწყებით 2307 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 99228 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 36000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ლოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალე ჩვენს გათამაშებებს. მაშ ესე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 21. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც. და მეორე ბურთი არის 18. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. მესამე ბურთის ჯერია. და მესამე რიცხვი არის 30. 21, 18 და 30. ყურადღებით გადაამოწმეთ თქვენი შემოხაზული რიცხვები ბილეთებში. მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 5. გადავიმეორებ. 21, 18, 30 და 5. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 33. რიცხვი 33-ით დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 21, შემდეგ 18, 30, 5 და 33. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2307 ტირაჟის კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა ათამაშებს ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 99228 ლარს და გარდა ჩვენი ჯეკპოტისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 1,800,000 ლარზე მეტს, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს ლოტო.ჯი ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 781-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 387 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგიმშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.